Камерджоба. Ткуэнтан эртад арис Андрей Деркачи да эс арис Америкис хмис проекти деталеби, ромелиц мзад арис мисцудес миуцдомалс да амастан, шейсцавлос ховели цврилмани мецнейребис медицинис да ахали технологиебис самқароши. Дхэс нахавт. Электропотенциали. Гуэлтэвза да скароси. Мецнейребс ахали таобис элементис шекмнеши да эхмаребат. Мизнис да сахва. Калифорнияши муцгобилобес шекмнес, ромелиц организмс кибос да амарцхибас асцавлис. Генералури репетиция насам ачуэна тус Сад шейставлиан астронавтаби гадарченас Марсис пиробебши. Асаве, тавидан амомиварда, мецнейребма даамткицес, ром моклевадиани мехсиереба, исаве рогорц грдзелвадиани, шейдзлеба информациас гамрудебулад инахавдес. Самедицино моцгобилобебистуис ан космосчи самушаоствис твит дамухтвади элементис шемушаоба саертод ар арис адвили, ауцилеблоба ки арис. Зустад амитом ме мецнейреби мзад ариан ганехилон небисмери тундац цармоудгенели идея. Пенсилваниел мецнейребс эрт-эрти асети идея зуис паунис самқародан моувидат, садац эгрет цодебули электротевзеби кухдеба. Муахерхес ту ара электробис шесакмнелад бунебит чанергили механизмис гамоқенеба, шемдгом сюжетчи шевитгобт. Электролоко. Скаростин, гвелтевзе да зогиртис хва цховели сахеоба тавда цвистуис, ан санадирот. Электромухтси гэнебс. Мецнейребс, ромлебиц ахали таобис элементобис шекмназе мушаобен, ар шедзлот гверди савла асети твисебебистуис. Электрогвелтевзес гаачниям схверплис электромухтис мешуобит мукулис унари. Бевр электробеса цармоебс. Вификрет, ром имистуис ром магали забуис элементис шегвекмна, запудзулат мистуис мигуэмарта. Ам тевзебс специалури органу акт, ромелиц мравали эгрец одебули электроцитисаган шеткеба. Специалури уджрадаби ромлепшиц дзабуа икмнеба да ромелиц танмим даврул электрокавширс дзармуаткенс. Цармоид генером овели электролиты арис целке ули элементы. Тум равал элемент сгава эртиянебт машину про магали дзабуи шекмна шейдзлеба, да мети электроубис генерация. Электролитчи дадзабулобис шесакмнелад мухтис гаофис мидгома гамоигенеба. Маши арис гамқопи апки, ионури археби, ромелиц гаркваули сахис ионебс шейцавс. Саджиро дрос гуэлтевза архебс хснис, шедегат ки электропотенциали икмнеба. Овел электроцитс шеудзлия 150 милливолтис дадзабулобис шекмна. Да 800 вольт амде ту электроорганос срула дамокмедебулия. Мецнейребма сцадес ам мидгомис ганмеореба лабораториул пиробебши гидрогелис мешуобит. Авигет 5 пена гидрогели. Пенебс шидан да гарем харе шреши арис ионеби. Асеве эрти мхридан арис катионури шре, ромелиц мхолод дадебитат дамухтул ионебс атарепс. Меоре мхарес ки гидрогелис анионис шре, мхолод уаркопитат дамухтули ионебис гавлис сашуалебас ицлева. Амгарат мухтас вгобт да дадзабулобас вкмнит. Электротевзебс мухти шенарчунебаши эхмареба энергиис гарец гару. Сакоби. Хелонури системы бистуис, схват скарус повна ухтепет. Гамоц овам дгомареупс имаши ром, шевкмнет моцгобилоба, ромелиц гаре-гаре муши, шедлепс энергиис скарус гамогенебас. Космосис шемтхоеваши, эш шейдзлеба иос мзе, холо биологиурис системебши, мицудомади кимиури шейнаэрти. Схоте шорис космосчи гамогенебистуис, разе царис мимартули кулевис эрт-эрти гранти, саджируа тавад недлеулис гадафасебац, ромлис ганец элемент абикеттеба. Гидрогели арсобривад цгалие да космосур сивцеши, ан гаигинеба, ан мзис зэмокмедабит ауртклдеба. Амитомац мшрал пули мерэбзе унда гадавертот. Ак ки проблема чендеба. Цгали хом ионебис гада саадгилеблади го саджиро. Имеди гуакс ром ам дарги специалисти дагуахмареба ам проблемис гададжраши. Чуэни коллега Крис Ветери, Фрайбургис университетиден. Амастан рбили недлеули пчирдеба, радз литиумис ионис аккумулаторзе уарис ткмис сашуалебас мокцемс, ромасац гаргваули наклованебеби акс, мат шорис шейдлеба апеткдес. Мигабули грантебис танахмат койбастан, цинагобастан, дан недлеултан дагавширебул сакитхэпс мецнейребма замцелицачи унда упасухон. Кулевартат кмит, укуа сакмарис эффектуробас миахзес элемент абис самедицино даркши гамосаганебад. Андрей Деркач, Юрий Закревский, специально для программы «Детали». Лондонелма мецнейребма биопластики шекмнес, ромосац бунебрив пиробебши дашлис унари гаачниет. Шемушаоба пластикури нарченебис шемцеребаши унда дагвихмарус, ромелиц гаремуши адамьянис гамо агмочнеба.
Компания Fabric Nano амткицебс, რომ ферментების შექმნა მოახერხეს, რომელიც ქიმიურ წარმოებას წიაღისეულს საწვავზე დამოკიდებულების შემცირებაში დაეხმარება. Океанში 8 миллиарди тонна пластикის ნარჩენი დაგროვდა. Биологиური საფუძვლის, ეკოლოგიურად სუფთა ქიმიური ნივთიერებების მიწვდომადობის გაზრდით ცდილობთ ამ პრობლემის გადაჭრას. Технологиис арсс фабрико нано арамхелс, მაგრამ კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით, ის ეკოლოგიურად სუფთა ბიოპლასტიკის წარმოებისთვის მრავალი არსებული შეზღუდვის გადალახვის საშუალებას იძლევა. Უჯრედო ბიოსინთეზის საფუძველში ცილის გამოყენება დევს შენაერთების შექმნის მექანიზმი, რომელსაც ბუნებაში ყველგან ხვდებით. Პრობლემა იმაშია, რომ არ შეგვიძლია ვაიძულოთ ეს ცილები საწარმოო რეაქტორში იმუშაოს. Процессис масштабиребиствуис фабрик нано самитомо кемикал америкастан танамшромлобс пластикис да нафтоб химиури продуктис мцармоебалтан ромелиц исеве рогорц ам даргис сва мравали компания 2050 цлиствуис CO2-ის ნულამდე შემცირებისკენ ისწრაფვის. Ქიმიური წარმოება მსოფლიოში ნავთობისა და გაზის უდიდესი მომხმარებელია, რასაც უმეტესობა არც კი უფიქრდება. ვისწრაფვით ნავთობქიმიურ ნედლეულზე დამოკიდებულების შემცირებისკენ და ბიოლოგიური საფუძვლის ნედლეულის ფასეულობის ამაღლებისკენ, რომელიც გარემოს ზიანს არ აყენებს. Ქიმიკატებისა და საკვები პროდუქტების შექმნისთვის ფერმენტების გამოყენების პროცესი უკვე კარგად არის ცნობილი. Ახლა დავალება მდგომარეობს იმაში, რომ შემუშავდეს ისეთი ფერმენტები, რომელსაც საწარმოო პროცესში შეუძლია გადარჩენა. Გამოფრქვეული ნახშირბადის ოდენობის შესამცირებლად გვჭირდება ფერმენტაციული პროცესის ეკონომიკურად მომგებიანად გარდაქმნა. Ამგვარად, იაფ ნავთობქიმიურ წარმოებასთან მეტოქეობას შევძლებთ. Კვირის სხვა ამბები ჩვენს დაიჯესტში. Გასულ კვირას იაპონური კერძო კოსმოსური კომპანია InSpace შეეცადა თავისი აპარატი Hakuto თვარეზე დაესვა. Თუმცა 2.5 მეტრის დიამეტრის ზონდთან კავშირი დასხდომის წინ დაიკარგა. Კომპანიაში განაცხადეს, რომ სავარაუდოდ აპარატი დაიმსხვრა. Მისიის წარმატების შემთხვევაში InSpace პირველი კერძო კომპანია გახდებოდა, რომელმაც მთვარემდე მიაღწია. Ამ დრომდე მხოლოდ 3 ქვეყნის კოსმოსურმა სააგენტომ მოახერხა ეს. InSpace-მა განაცხადა, რომ მცდელობებს არ დააკლებს და დედამიწის თანამგზავრთან ახალი ფრენა მომავალ წელს შედგება. Швейцарელმა მკვლევრებმა სისტემა შექმნეს, რომელსაც მზის ენერგიის ხარჯზე წყლის წყალბადად, ჟანგბადად და სითბოდ გარდაქმნის უნარი გააჩნია. ლოზანის ფედერალური პოლიტექნიკური სკოლის გუნდის მიერ აგებული რეაქტორი თანამგზავრულ ანტენას ჰგავს. სისტემა იმით არის უნიკალური, რომ სითბოსა და ჟანგბადის მნიშვნელოვანი რაოდენობით წარმოება შეუძლია, რაც შეიძლება მომავალში საწარმოო, კომერციული და საცხოვრებელი სივრცეებისთვის გასათბობად იქნას გამოყენებული და ასევე კვებოს წყალბადის საწვავი ელემენტები. Швейцарიის სასწავლებლის კამპუსის სახურავზე განთავსებულ მოწყობილობას ერთ დღეში 4-სულიანი ოჯახისთვის 9 წლის საკმარის სითბოს გენერირება შეუძლია. Канадაში, ბრიტანეთის კოლუმბიის უნივერსიტეტის ინჟინრებმა წყლის გაწმენდის ახალი სისტემა შეიმუშავეს, რომელიც სასმელი წყლიდან უსაფრთხოდ, ეფექტურად და სამუდამოდ აშორებს ეგრეთ წოდებულ მარადიულ ქიმიურ ნივთიერებებს. ამჟამად ეს შენაერთები, რომელიც ცნობილია როგორც ფასი, რომელიც 1000-მდე დასახელებას მოიცავს და შექმნილია მაგალითად ყოფითი საქონლისთვის, მიწვის საწინააღმდეგო ჭუჭყის დამცავი და ცეცხლგამძლე მახასიათებლების მისანიჭებლად. მრავალრიცხოვანმა კვლევებმა აჩვენა, რომ ამ ნივთიერებებს ადამიანის ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი ზიანის მიყენება შეუძლია. იწვევს ჰორმონალურ დარღვევას, გულის დაავადებებს და განვითარების შეფერხებას, ასევე კიბოს. კანადელი მეცნიერების ინოვაციური აბსორბენტი წყლიდან ფასის 99%-მდე დაჭერის საშუალებას იძლევა. მიმდინარე წლის აპრილიდან კანადაში, სოფელ რაიონში შემუშავების ცდა მიმდინარეობს. Америкули робот мшенебели компаниис Boston Dynamics-ის პირმშო ახლა პარიზის მეტროში მუშაობს. Роботი ძაღლი პარსიფალი ევროპის ერთ-ერთი უძველესი და უდიდესი მეტროპოლიტენის რთულად მიწვდომადი მონაკვეთების შეფასებაში ეხმარება. 40 კილოგრამიანი და მეტრამდე სიმაღლის მოქნილი კიდურების მქონე რობოტს მონაცემების აგროვება და გადაცემა კამერისა და ინფრაწითელი სენსორების მეშვეობით შეუძლია. პარიზის მეტრო სიგრძეში 220 კილომეტრია და 308 სადგურს მოითვლის. ყოველდღიურად 16 მილიონი მგზავრი სარგებლობს. ასეთი დიდი სისტემის მუშაობაში შეფერხების შესაჩერებლად ტექნიკური მომსახურების გუნდმა ქსელის საერთო მდგომარეობა
მდგომარეობა უნდა შეაფასოს, რომელიც მიწისქვეშა გვირაბებში, დამატებით სადგურებში, ხიდებსა და ვიადუკებში 1000 საკონტროლო წერტილს მოიცავს. პარსიფალი დავალებაზე თვეში ორჯერ გადის, ყველაზე რთულად მიწვდომად და სახიფათო ადგილებში. Колумбиის ჩრდილოეთ აღმოსავლეთ ქსანარის დეპარტამენტის გუბერნატორი რეგიონის ეკონომიკაში პოზიტიური ძვრების შესახებ იტყობინება. ველური ცხოველების წყალობით. Ბოლო 10 წელიწადში ქსანარში ათეულობით ახალი ნაკრძალი გაჩნდა. Ახლა იაგუარი, კაპიბარა, კაიმანი და ასეულობით სხვა ფაუნის წარმომადგენელი ტურისტებს აქტიურად იზიდავს. ხელისუფლების მონაცემებით ამჟამად ქსანარის ბიუჯეტის დამოკიდებულება ნავთობის მოპოვებაზე 30 პუნქტით შემცირდა და მთლიანობაში 46%-ამდე დაეშვა. ტურისტულ სააგენტოებს უცხოელი და კოლუმბიელი სტუმრები ჩამოჰყავთ, რომლებიც ეკოსახლებში ჩერდებიან და ველოსაფარიში მონაწილეობენ. Калифорнияში მეცნიერებმა განაცხადეს, რომ კიბოს მკურნალობის დამაიმედებელი ხერხი იპოვეს. Ღრუბლოვანი მოწყობილობა შეიმუშავეს, რომელიც უშუალოდ სიმსივნის მახლობლად იდგმება და რომელიც სხეულის დაავადებაზე იმუნური პასუხის რეგულირებაში ეხმარება. ცხოველებზე ცდებმა ხერხის ეფექტიანობა დაადასტურა. ჩვენი კორესპონდენტი არკვევდა, თუ რაში მდგომარეობს მისი არსი. Лос-Анджелесის კალიფორნიის უნივერსიტეტის ბიოინჟინერი ნიგინ მაჰედი დარწმუნებულია იმაში, რომ იმუნური სისტემის მექანიზმების გაუმჯობესებით კიბოს პროდუქტიული მკურნალობა შესაძლებელია, ასევე ქიმიოთერაპიის მძიმე შედეგების თავიდან არიდების საშუალება. Შეგვიძლია ორგანიზმის იმუნური უჯრედები გამოვიყენოთ იმისთვის, რომ კიბოს სიმსივნეს გაუმკლავდეს დამოუკიდებლად. Უკანასკნელი 6 წელი მაჰედი მეუღლესთან, მაჰედი ჰანასთან თანამშრომლობით, რომელიც ასევე ბიოინჟინერია, მუშაობდა სიმფნოტზე, ფანქრის საშლელი ზომის ღრუბლოვან მოწყობილობაზე, რომელიც შეიძლება გამოიყენონ ან როგორც იმპლანტი, ან როგორც ინექცია, ავთვისებიან სიმსივნეში, სადაც იმუნურ უჯრედებს წაახალისებს. Მოწყობილობა ადამიანის სხეულში იმუნურ უჯრედებს მიიზიდავს. Შეგვიძლია სპორტულ დარბაზს შევადაროთ, სადაც ლიმფოციტები სავარჯიშო დივლიან, რათა კიბოსთან საბრძოლველად მოემზადონ. Იმუნოლოგიის პროფესორი იუსილეი მანში ბადი გვიხსნის, რომ იდეა მდგომარეობს იმაში, რომ დამარეგულირებელი ტ ლიმფოციტები ლოკალურად დაიბლოკოს, რომელიც სხვა დამცავი უჯრედების დაავადებასთან ბრძოლის უნარს აკონტროლებს. Რეგულატორი ლიმფოციტები ორგანიზმში აუცილებელია იმუნური სისტემის საკუთარ თავზე შეტევის შესაჩერებლად, რაც შეიძლება მძიმე აუტოიმუნური დაავადების გამომწვევი იყოს. Თუმცა ხშირად კიბო ამ რეგულატორ უჯრედებს იზიდავს, რითაც ცდილობს მოატყუოს იმუნიტეტი და მისი პასუხი დაბლოკოს. Რეგულატორი ტ ლიმფოციტების მოშორება სიმსივნის შიგნით, ამასთან სხეულში მისი ბალანსის შენარჩუნებით, ეს ძალზედ ახალი იდეა და კიბოს სხვადასხვა სახეობასთან სხეულის იმუნური შეტევის პროგრამირების გზებს ხსნის. Силпноти უკვე გამოცადეს მკერდის კიბოს მქონე თაგვებზე და 80%-ის შემთხვევებში სიმსივნის შემცირება აჩვენა და მელანომის მქონე თაგვებზე 100%-იანი შედეგი. მაჰედი და ჰასანი გამოგონების კლინიკური ცდების დაწყებას გეგმავენ 2024 წელს და ისწრაფვიან, რომ მოწყობილობა კიბოს მკურნალობისთვის ხელმისაწვდომი იყოს, რაც შეიძლება სწრაფად. Марсზე ცხოვრება სირთულეებით იქნება ახსავსე, ხოლო იმისთვის, რომ პირველ კოლონისტებს ესმოდეთ, თუ როგორ გაუმკლავდნენ მას, ნასაში სპეციალური მომზადების პროგრამა შეიმუშავეს, რომელსაც წელიწადის განმავლობაში 4 მოხალისე გამოცდის, რომლებიც ტექსასში, მარსის პავილიონში დასახლდებიან. ჩვენმა კორესპონდენტმა შეაფასა, თუ რამდენად კომფორტულია ადგილი დედამიწელებისთვის საცხოვრებლად. 2030-იან წლებში აშშ-ის კოსმოსური სააგენტო მარსზე ასტრონავტების გაგზავნას გეგმავს. ამბიციური მისიისთვის მომზადება წინასწარ დაიწყეს. Წელიწადის განმავლობაში მეცნიერები დააკვირდებიან იმას, თუ როგორ აისახება მარსთან მაქსიმალურად დაახლოებული პირობები იმიტირებული კოსმოსური ხომალდის ეკიპაჟის ადამიანის ჯანმრთელობაზე. Марсის მისიის საქმიანობის ნაწილი გეოლოგიისა და დაზვერვის გარდა იქნება ინფრასტრუქტურის შექმნა და შენარჩუნება ადამიანის მარსზე ცხოვრებისთვის. Конструкция, რომელშიც ეკიპაჟის 4 წევრი ცხოვრობს, 3D პრინტერზე დაბეჭდეს. Საცხოვრებელი ფართი ტექსასში, ჰიუსტონის ლინდონ ჯონსონის სახელობის კოსმოსური ცენტრის ტერიტორიაზე მდებარეობს. 4 მცირე საძინებელი, 2 სააბაზანო, სამუშაო ზონა, სავარჯიშო დარბაზი, სამედიცინო კაბინეტი და გარეკვიშიანი სივრცე, რომელიც მარსის ზედაპირს ასახიერებს.
Ყველაფერი შემუშავებულია მარსის ზედაპირზე ერთწლიანი ყოფნის სიმულაციისთვის, რათა ეკიპაჟი იყოს იზოლაციაში მარსისთვის დამახასიათებელი შეზღუდვებით. Рис შედეგადაც ვიმედოვნებთ გავიგოთ თუ რა გავლენას იქონიებს ჯანმრთელობაზე და შრომის უნარიანობაზე. Экспериментис ერთ-ერთი პირობა იქნება წყლის შეზღუდული რაოდენობა. Ასევე არის ბაღის მონაკვეთი, სადაც გუნდი ზალათის ფურცლებსა და ბოსტნეულს მოიყვანს, რითაც საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფენ საკუთარ თავს. Როგორც ნასაში აზუსტებენ უახლოეს დროს, ოთხი ადამიანის სახელებს გამოაცხადებენ, რომლებიც ცდისთვის იქნებიან შერჩეული, რომლებიც ფიზიკური და ფსიქოლოგიური მახასიათებლებით ასტრონავტებთან იქნებიან დაახლოებული. Модулში წელიწადი ცხოვრება მოელით დაწყებული ამ ზაფხულიდან. Начиная с этого лета. Изоляციაში სხვებთან თანხმობის სწავლა მნიშვნელოვანია. Მცირე სივრცეში სამ უცხო ადამიანთან ერთად ყოფნამ დროთა განმავლობაში შეიძლება მოგქანცოს. სხვადასხვა ცდას ვატარებთ იმისთვის, რომ ეს განსაკუთრებულობა შევისწავლოთ. Მოკლევადიანი ცდებიც იყო და ერთწლიანიც. Კვლევის ფარგლებში, რომელიც ერთ წელიწადს გაგრძელდება, მეცნიერები შეაფასებენ გუნდის ფსიქიკურ ჯანმრთელობას და კოლექტივში სოციალურ დინამიკას. Кандидатებმა იგივე ფიზიკური და ფსიქოლოგიური ცდები უნდა გაიარონ, რომელსაც მომავალი ასტრონავტები გადიან, რათა დარწმუნდნენ, რომ პროგრამას შეესაბამებიან. Მოველით, რომ საკმაოდ ბევრი ვარჯიში მოუხდებათ, რათა შრომის უნარიანობა შეინარჩუნონ. Აქ კი სპეციალური ოთახი გვაქვს, მოწყობილობა, სადაც ღია კოსმოსში სამუშაოზე პასუხისმგებელი ეკიპაჟის წევრი იქნება. Модулში მცხოვრები გუნდი იგივე საქმიანობას განახორციელებს, რასაც ასტრონავტები მარსზე. Საკვების მომზადება, ფიზიკური ვარჯიში დალაგება, მოდულის ტექმომსახურება, მეურნეობის კულტურის მოყვანა და სამეცნიერო კვლევები. Выращиванию сельскохозяйственных культур и научными исследованиями. Нимушებს აქ მოიტანენ და გამოიკვლევენ, როგორც ცალცალკე ისე წყვილად მუშაობისას. Ის შემდეგაც განსაზღვრავენ, თუ რა გაგზავნონ დედამიწაზე პირველ რიგში. Როგორც ცნობილია, ყოველთვის არის ტვირთის შეზღუდვა, რომელიც შეიძლება უკან დედამიწაზე დაბრუნდეს. Марсის საარსებო გარემოს იმიტაციის გარე წითელი ქვიშით სავსე სივრცის ზომა დაახლოებით 110 კვადრატულ მეტრს შეადგენს, სადაც ცდის მონაწილეები ღია კოსმოსში გასვლის იმიტაციას მოახდენენ და ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიას გამოიყენებენ. ღია კოსმოსში ცდის შემდეგ გასუფთავების პროცედურას გაივლიან, იმის მსგავსი, რომელიც წითელ პლანეტაზე იქნება გამოყენებული. Марси ზედაპირიდან აქ შემოდიან, ან ჩვენ შემთხვევაში ქვიშიანი სივრციდან, სადაც ქვიშაა და მტვერია, რომლის ჩამოფერთხვა საჭიროა, სანამ საცხოვრებელ სათავსოში მოხვდები. Რაბიდან გამოდიან, ბინძური ოთახიდან, აქ იხდიან დავინძურებულ ტანსაცმელს, რის შემდეგაც სუფთა ოთახში მიდიან, შემდგომ კი რაბში შედიან, რის შედეგადაც შეუძლიათ საცხოვრებელ სახლში შესვლა. Астронавтებს, რომლებიც მარსის დასაპყრობად გაემართებიან, ჭიდრო სივრცეში ყოფნა მოელით და სახლიდან შორს გაცილებით უფრო დიდი ხანი ვიდრე ერთი წელი. ნასას გათვლებით, მარსზე მხოლოდ გამგზავრებას და უკან დაბრუნებას დედამიწიდან დაახლოებით 21 თვე დასჭირდება. იმ დროის გარეშე, რომელიც ასტრონავტებს უშუალოდ წითელ პლანეტაზე ყოფნისთვის დასჭირდებათ. Алексей Горбачёв, Сергей Догатарь специально для программы Детали. Ყველამ ვიცით, რომ მეხსიერებას მოგონების შერჩევითაც შენარჩუნება შეუძლია. გაფილტროს და ძლიერ გაამრუდოს კიდეც. ყველაზე ხშირად ამ უნარს ხანგრძლივ ადიან მეხსიერებას მივაკუთვნებთ. Მაგრამ უკანასკნელი კვლევის თანახმად, წამის წინ მომხდარი მოვლენაც კი შეიძლება ცნობიერებაში ისე არ აღიბეჭდოს, როგორც მოველით. თუ რატომ ხდება ასე და არის თუ არა ეს პრობლემა, არ კვევდა ჩვენი რეპორტიორი. Ханგრძლივი მეხსიერების სიზუსტეს ერთხელ იკვლევდნენ ნიუ-იორკის მცხოვრებლების 2001 წლის 11 სექტემბრის მოვლენების მოგონებების მიხედვით. ტერაქტიდან რამდენიმე წლის შემდეგ ცდის ერთ-ერთი მონაწილე დარწმუნებით ყვებოდა, თუ როგორ აკურდებოდა დაკვამულ ტყუპ კოშკებს ოთახის სარკმლიდან, რომელშიც მოვლენის დროს იმყოფებოდა. მისი სიტყვების გადამოწმებისას აღმოჩნდა, რომ იმ ოთახში არ იყო ფანჯრები, რომლებიც მსოფლიო სავაჭრო ცენტრის მხარეზე გადიოდა. ის ფაქტი, რომ დიდი ხნის წინ გარდასული დღეების მოგონება შეიძლება ზუსტი არ იყოს, ეჭვს არიწვევს. თუმცა ამსტერდამის უნივერსიტეტის მეცნიერებმა გაარკვიეს, რომ მეხსიერებას მომხდარი მოვლენიდან სულ რამდენიმე წამშიც კი შეუძლია ჩვენი გაცურება.
ადამიანებს ასოების კომბინაციას ვაჩვენებდით. 6-6 ასო, რომელიც ეკრანზე წრესქმნის, რომელსაც მეოთხედი წამის განმავლობაში აგვერდებიან. სიმბოლოები უნდა დაემახსოვრებინათ და იცოდნენ, რომ ამის შემდეგ ამოწმებდნენ. მაგრამ ნაჩვენები ან გამორჩენილი ასობგერა სწორად უნდა ამოგეცნო. ის, რაც მონაწილეებისთვის ცნობილი არ იყო, ეს არის ის, თუ როდის შეამოწმებენ მათ მოგონებას, ნახევარი წამის შემდეგ თუ სამი წამის. Здесь монетили не китхоб за пасу хепшит злир дарц монебуло без агниш невден тумца. Ширет роде сет са контролу асоб гера са чуэн ебдмен, да экит хебоднен. Уна хавт туара и сертит амист ин экранзе, и сени шет доме псушу ебнен. Роде сет анбани стандарт оли асоб гери самоц новай оса чиро шем тхоебис 10% шит дебоднен. Тумца уко шем тхоебис 87% иго арас цори, ту са чиро иго сарки себурат арек лили асоб герис арсебобис шесахе бепасу хат. Ნახევარი წამის შემდეგ ყველაფერი რიგზე იყო. ერთმნიშვნელოვნად დარწმუნებული იყვნენ პასუხებში და ნაჩვენები ასობგერების სტატუსს სწორად განსაზღვრავდნენ. თუმცა, როდესაც საუბარი იყო სამ წამზე 25-50% შემთხვევებში, ამბობდნენ, რომ საკმაოდ კარგად არიან დარწმუნებული იმაში, რაც ნახეს, მაგრამ ამასთან შეცდომას უშვებდნენ. Раз нишнёс ეს, საქმე იმაშია, რომ გარკვეული მოსაზრებით შინაგან მოლოდინებს ეყრდნობოდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გამოიყურება ასობგერა. Ნაცვლად იმისა, რომ გაიხსენონ ის, თუ სინამდვილეში რა ნახეს. Пасухის სიზუსტე იცვლებოდა იმის და მიხედვით, თუ რამდე ხანში უხდებოდათ კითხვაზე პასუხის გაცემა. ნახევარ წამში პასუხი უფრო ზუსტი იყო, ვიდრე სამი წამის შემდეგ. Სხვა საკვანძო განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ მონაწილის დარწმუნების დონე იცვლება. გამრუდება და სიზუსტის დონის დაცემა სულ რამდენიმე წამში აჩვენებს იმას, რომ მოგონების ჩამოყალიბების პროცესი მოხდა. Მეცნიერები არაფორმალურად ამ ეფექტს მოკლევადიანი მეხსიერების ილუზიას უწოდებენ. აღნიშნავენ, რომ ვინაიდან ცდის მონაწილეებს, რომელთა ასაკი 17-დან 51 წლამდე მერყეობს, შეეძლოთ ანბანის ასობგერის ამოცნობა დაახლოებით 4 წლიდან, ანუ ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილის განმავლობაში. წამში ჩამოყალიბებული მოგონება ინფორმირებული იყო და ზოგ შემთხვევაში ცხოვრებისეული გამოცდილებით გამრუდებული. აქედან მომდინარეობს წინასწარი განწყობა იმ შემთხვევებში, როდესაც ასობგერა ისე არ გამოიყურება, როგორც ამას ვართ მიჩვეული. Შეუძლია თუ არა ადამიანს საკუთარ მეხსიერებაზე დაყრდნობა. Საინტერესო კითხვა. შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანი საკმაოდ კარგად ახერხებს იმ ფაქტის ამოცნობას, რომ ის მართალი არ არის. როგორც წესი, საკმაოდ კარგი ინტუიცია აქვს, რომელიც კარნახობს იმას, თუ რისი დამახსოვრება მოახერხა საკმარისად ზუსტად და რისი ვერ. ადამიანი აწარმოებს დღიურს და კალენდარს, თუმცა მოკლევადიანი მეხსიერების ილუზიისგან ამგვარი დაცვა, რომელიც უფრო სწრაფად ჩნდება, ვიდრე კალამს ხელში აიღებ, ყოველთვის არ მუშაობს. ამის მიუხედავად, ფაქტი ამბობს იმის შესახებ, რომ ჩვენს არსენალში არის დამცავი მექანიზმი. ჩვენ თავიდანვე დარწმუნების მაღალი დონით გაცნობიერებული ვართ ჩვენი მოგონებების სიზუსტის შესახებ. თქვენ უყურებდით დეტალებს მომავლის სამყაროში მორიგჯერზე. შევიხედებით ერთ კვირაში. დროებით.